თავისუფლება ლომთა ხვედრია, სიტყვები, რომელიც წლების განმავლობაში ლაიტმოტივად გაზდევდა საქართველოს უახლესი ისტორიის თითქმის ყველა საზოგადოებრივ თუ პოლიტიკურ მოვლენას. ამ სიტყვებს მღეროდნენ აქციებზე, მიტინგებზე, კონცერტებზე, სპორტულ თამაშებზე, სუფრებზე. ესა რეაქცია, რომელსაც ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს წარმოგიდგენთ მე, ჟურნალისტი ინგა გრიგოლია, გვიყურებს ტევე პირველის მაყურებელი, გვისმენს რადიო მაესტროს მსმენელი FM-ზე 94.7. ჯანსუღ ჩარკვიანს, რომელიც 86 წლის ასაკში გუშინ გარდაიცვალა, ხუთშაბათს მთაწმინდის საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში დაკრძალავენ. გალაქტიონ ტაბიძის, შოთა რუსთაველისა და შალვა დადიანის პრემიის ლაურეატი, ღირსების ორდენის კავალერი და თბილისის საპატიო მოქალაქე. მინდა გადაცემა რეაქციის და ტელეკომპანია პირველის სახელით მწუხარება გამოთქვა, ღრმა მწუხარება გამოთქვა ჩვენი საყვარელი რესპონდენტის გარდაცვალების გამო და მივუსამჯიმ, რომ მის ოჯახს და სრულიად საქართველოს. ყოველთვის თითქმის ბოლო წუთამდე აქტიურად იყო ჩართული ქვეყნის საზოგადოებრივ და პოლიტიკურ ცხოვრებაში. ყოველთვის მზად